საქართველოს ბანკის და ქართული წიგნის ინსტიტუტის შორის ერთობლივი პროექტის ფარგლებში კიდევ 5 ახალი იდეათეკა იხსნება. საუბარია დეფაქტო საზღვისპირა რეგიონში, ესეც ზემო ნიქოზის საჯარო სკოლა, ასევე იხსნება ამბროლაურის საჯარო სკოლაში, ოზურგეთის მეოთხე საჯარო სკოლაში, დუისში და ახალქალაქის მესამე საჯარო სკოლაში, საქართველოს ბანკის კორპორატიული სოციალური პასუხისმგებლობის მთავარ მიმართულებათაგან რჩება განათლება. ბანკი უკვე მეორე წელი ახორციელებს იდეათეკების პროექტს, რომელიც მიზნად ისახავს რეგიონის სკოლებში თანამედროვე მულტიფუნქციური ბიბლიოთეკების მოწყობას. ალბათ ეს იყო მიზეზი, რის გამოც გუშინ ამ თემაზე ნაკლებად ვკითხეთ არჩეულად ჩრდილოზე, თუმცა განათლებაზე მან ჩვეულად ბევრი მოასწრო საუბარი. საერთაშორისო სტანდარტების მულტიფუნქციური სასწავლო სივრცეების იდეათეკების პროექტის განხორციელება 2020 წლის შემოდგომაზე დაიწყო. პროექტის მთავარ მიზანს რეგიონების საჯარო სკოლებში განათლების ხელშეწყობა და თანამედროვე რესურსებზე წვდომის გაზრდა წარმოადგენდა. განსაკუთრებით კი საზღვისპირა სოფლებში და ამ მიზნით საქართველოს ბანკისა და ქართული წიგნის ინსტიტუტის ერთობლივი პროექტის ფარგლებში რეგიონში კიდევ 5 ახალი იდეათეკა გაიხსნება და ესენია ზემო ნიქოზის საჯარო სკოლა ამბროლაურის, ნომერ 1 საჯარო სკოლა ოზურგეთის, მეოთხე საჯარო სკოლა დუისის საჯარო სკოლა და ახალქალაქის მესამე საჯარო სკოლა. ეს პროექტი არის, ასე ვთქვათ, გრძელვადიანი, ყოველწლიურად გეგმავთ, რომ მინიმუმ 5 სკოლაში გაიხსნას აღნიშნული მულტიფუნქციური სივრცეები, რომელიც ახალგაზრდებს მისცემს კიდევ უფრო მეტ შესაძლებლობას, რომ მიიღონ ხარისხიანი როგორც ფორმალური, ასევე არაფორმალური განათლება. აქცენტს ვაკეთებთ რეგიონებზე. მეორე მნიშვნელოვანი კრიტერიუმი არის, რომ ყოველწლიურად აუცილებლად მინიმუმ ერთ საზღვისპირა სოფელში მაინც უნდა გავხსნათ აღნიშნული ბიბლიოთეკა. მიუხედავად პანდემიისა, იმ სკოლებში, სადაც უკვე გავხსენით, ბავშვები ძალიან აქტიურად არიან ჩართულები ბიბლიოთეკის საქმიანობაში, ყოველდღიურად იყენებენ იდეათეკებს, როგორც მათ ჩვენ მერე უწოდეთ, და მასწავლებლებიც დისტანციურად გაკვეთილებს ატარებენ, ერთმანეთს უცვლიან დროებს, რომ ყველას შეეძლოს სწორედ იმ სივრციდან გაკვეთილი შეტრება. ეს არის ფერადი, ნათელი, საინტერესო. საქართველოს ბანკი უკვე მეორე წელია იდეათეკების პროექტს ახორციელებს, რომელიც რეგიონის სკოლებში თანამედროვე და მულტიფუნქციური ბიბლიოთეკების მოწყობას ისახავს მიზნად. შესაძლებლობებით სავსე სივრცეებად ქცეული იდეათეკები საქართველოს მასშტაბით 4 საჯარო სკოლაში, გორის მუნიციპალიტეტის სასაზღვრო სოფლების დიცის და ხურვალეთის ქალაქ ფოთის და თბილისის საჯარო სკოლებში 2020 წელს გაიხსნა. ძალიან კარგი პროექტია და ამ სკოლისთვის ძალიან შესანიშნავია, რადგან საზღვისპირა სოფელია და ესეთი რამე ჯერჯერობით არასდროს არ ყოფილა. ბიბლიოთეკაში მინდა იყოს ისტორიული წიგნები, გეოგრაფიული წიგნები, ფიზიკის წიგნები, ქიმიის წიგნები. ბევრი წიგნებს წავიკითხავ მეგობრებთან ერთად, დავწერ დავალებებს. გავერთობით ასე თუ ისე სამასწავლებლოს ფანჯრებიდან ჩანს ცხინვალის შენობები და მოგეხსენებათ 2008 წლის აგვისტოს ომის მოვლენები უშუალოდ მიმდინარეობდა ამ ჩვენი სკოლის ტერიტორიაზე და ეს ბიბლიოთეკა თავისი ტექნოლოგიებით აღჭურვილი მოგცემს იმის საშუალებას, რომ ბავშვებს ჩვენი ქვეყნის წარსული, ისტორია თვალთნათლივ ვაჩვენოთ და მე ვფიქრობ, რაც თვალსაჩინოება ჩინვება და რასაც უფრო ხედავენ, ის უფრო დასამახსოვრებელი იქნება. მულტიფუნქციური სივრცეები იდეათეკები აქტიურად გამოიყენება სხვადასხვა აქტივობების ჩასატარებლად. მოცემულ სიტუაციაში სკოლები ცდილობენ მაქსიმალურად აითვისონ იდეათეკებში არსებული რესურსი, როგორც ონლაინ სწავლების, ასევე არაფორმალური განათლების ხელშეწყობის მიზნით. იდეათეკაში სკოლის მოსწავლეები ძალიან ხშირად დავდივართ, თითქმის ყოველ კვირა ქამოდივართ, რადგან თუ ვერ ვახერხებ წიგნების გატანას, მაინც ამოვდივართ და გაკვეთილების შემდეგ ვრჩებით და თამაშობთ ხოლმე, მაგალითად აფორიზმობანაც, ეს ძალიან საინტერესო თამაშია და აგრეთვე პროექტებზეც ერთად მუშაობთ, მაგალითად გაკვეთილებზეც რომ ვიყენებთ ხოლმე, რამდენიმე დღის წინ დავასრულეთ მუშაობა პროექტზე ჯანსაღი ცხოვრების წესის შესახებ. ნამდვილად ძალიან წაადგა ჩვენ სკოლას. იმართება გაკვეთილები, ონლაინ შეხვედრები, ზოგადად ძალიან მრავალფეროვანი მხატვრული ლიტერატურით გამოირჩევა
აქამდე არ ქონდა, საკმაოდ ღარიბი ბიბლიოთეკა ქონდა. არაფორმალური განათლებისათვის ბანკის ფინანსური მხარდაჭერით შექმნილი სივრცეები დისტანციურ რეჟიმში ფუნქციურად კიდევ უფრო მეტად დაიტვირთა. რეგულაციების დაცვით აღნიშნული სივრცეები გახსნის დღიდან პანდემიის პირობებშიც კი ახერხებენ აქტიურ ფუნქციონირებას. პროექტის ფარგლებში 2500-მდე მოსწავლეს უკვე აქვს წვდომა და აქტიურად იყენებს საერთაშორისო სტანდარტების მულტიფუნქციურ სივრცეებს. საქართველოს ბანკი აგრძელებს იდეათეკების შექმნას, რათა მალე უფრო მეტმა ახალგაზრდამ შეძლოს განათლებისათვის საჭირო რესურსებზე წვდომა და შესაბამისად საკუთარი პოტენციალის უკეთ ათვისება.